წინა რამდენიმე ვიდეოში მე მგონი ვთქვი, რომ აი ახლა ყველაფერი გვაქვს იმისთვის, რომ ვისაუბროთ წრედებზე. მაგრამ სინამდვილეში მანდი გულისხმობოდა, რომ აი ახლა ყველა ელემენტს ვიცნობთ მეტნაკლებად ან წყაროებს ან რაღაც. მაგრამ გზად კიდევ რაღაცები არის გასარკვევი, მაგალითად წრედის ტერმინოლოგია. უნდა გვესმოდეს რაზე ვლაპარაკობთ, ხო? ამიტომ ამ ვიდეოში გავეცნოთ წრედის ტერმინოლოგიას. პირველ რიგში მოდი გავიხსენოთ ელემენტები, რაც ვნახეთ. ეს არის ჩვენი წინაღობა. მე ასე აღნიშნავ ხოლმე, უფრო მარტივიცაა და თან ალბათ კარგი იქნება ამასაც მივაჩვიოთ თვალი, იმიტომ რომ მომავალში შეგხვდება, ვინც ვაპირებთ რომ გავყვეთ. მეორე ვარიანტი არის აი ეს, ხო, როგორც გახსოვთ, მაგრამ ამას არ გამოვიყენებ ხოლმე სპეციალურად. ან შეიძლება იშვიათად გამოვიყენო. შემდეგ ეს არის კონდენსატორი. ესე იგი ეს იყო წინაღობა, ეს არის კონდენსატორი. შემდეგ ასევე გვაქვს ინდუქტორი გახსოვთ ალბათ და ორი წყაროც, რაც გავიცანით, იმედიან, წინა ვიდეოში, ძაბვის და დენის წყაროები. ამათ ერთობლივად უწოდებთ კომპონენტებს. ან მეორენაირად ელემენტებს. ელემენტები. ეგ ესენი არიან ელემენტები ან კომპონენტები. კარგი, ახლა მოდი შევხედოთ აი ამ სურათს, სადაც რამდენიმე სხვადასხვა ელემენტია ან კომპონენტია მოთავსებული. ისევ არ არის აუცილებელი წარმოვიდგინოთ, რომ წინაღობებია ესენი. უბრალოდ მართკუთხედებია დახატული, დეტალიზაციას მნიშვნელობა არ აქვს და მაგიტომ. და ვთქვათ, შევაერთე აი ეს ორი ერთმანეთთან. მაშინ აი ამ სადენს, რომელიც სხვათა შორის ჩვენს გაიდეალიზებულ წრედებში, ანუ აქ ყველაფერი იდეალური გვაქვს, მათ შორის სადენებიც. წინაღობა არსად არ არის, ძაბვა ყველგან ერთი და იგივეა, ეს უნდა დავიმახსოვროთ. ამას ჩვენ უწოდებთ კვანძს. ეს არის კვანძი. ეს არის კვანძი, რომელიც ინგლისურად არის node და შეიძლება ასევე შეგხვდეთ junction. ორივე ნიშნავს აი ამ კვანძს და კვანძი არის ის, რაც ორ ელემენტს ან მეტს აერთებს ერთმანეთთან. მაგალითად შეიძლება ასეც იყოს დაკავშირებული მესამე ელემენტი, ან შეიძლება ოთხივე იყოს დაკავშირებული რაღაც კონკრეტული სადენით ერთმანეთთან. მაინც ეს კვანძი იქნება ერთი კვანძი, იმიტომ რომ აი ამ სადენის გაყოლებაზე ყველგან ძაბვა არის ერთმანეთის ტოლი და შესაბამისად ეს არის ერთი კვანძი. შეგვიძლია აქეთ აი ამ წრედში, მოდი გადმოვალწოთ აქეთ. დავთვალოთ რამდენი კვანძი გვაქვს და რამდენი ელემენტი გვაქვს. ესე იგი მოდი გავყვეთ, აი აქ წყარო გვაქვს ძაბვის და აქ გვაქვს წინაღობა, ესე იგი ამათ შორის არის ერთი კვანძი, აერთებს ერთმანეთს, ეს არის ერთი. შემდეგ სამ წინაღობას უერთდება აი ეს აერთიანებს, აი ეს კვანძი, აი ეს სადენი. ანუ შეიძლება ცოტა უცნაურია კვანძი ერქვას რაღაც გაშლილს, როგორც წესი კვანძი რაღაც წერტილი წარმოგვიდგენია ხოლმე. მაგრამ შინაარსობრივად რომ დაუფიქრდეთ, ეს სადენი სუფთა მათემატიკურად შინაარსობრივად რა ფორმისაც უნდა იყოს მნიშვნელობა არ აქვს, თავარი ის არის რომ რაღაცა ერთი წერტილია, რომელიც აერთიანებს კონკრეტულ სამ ვიღაცას ამ შემთხვევაში, ხო? ასე რომ ეს არის კიდევ ერთი კვანძი, ანუ ეს არის მეორე. წერტილში ვგულისხმობ იმას, რომ შინაარსობრივად რაღაცა ერთი ადგილია, რომელიც ამ სამს აკავშირებს ერთმანეთთან. და ბოლოს აი ეს არის მესამე კვანძი. აი ესე. ესე იგი ეს მესამე კვანძი. და ახლა მოდი დავითვალოთ, რამდენი ელემენტი გვაქვს და თან დაუკვირდეთ იმას, რომ ელემენტები არიან ისინი, ანუ ელემენტები არის ის, რაც აკავშირებს ერთმანეთთან კვანძებს, პირიქით რომ შევხედოთ. მაგალითად, აი ეს არის ერთი ელემენტი, რომელიც აკავშირებს პირველ და მესამე კვანძს ერთმანეთთან. ეს არის მეორე ელემენტი, დავნომროთ ასე, რომელიც პირველს და მეორეს აკავშირებს ერთმანეთთან, ეს არის მესამე, რომელიც მესამეს და მეორეს აკავშირებს ერთმანეთთან და ეს არის მეოთხე, ესეც მესამეს და მეორეს აკავშირებს ერთმანეთთან. ახლა ამათ ერთის მხრივ უწოდებთ ელემენტებს, მაგრამ ასევე ამათ ეწოდებათ შტოები. შტო. ან შეიძლება ტოტიც შეგხვდეთ, მაგრამ ძირითადად შტო არის ხოლმე, თან უფრო მარტივი და ლამაზი სიტყვა. ნუ branch ინგლისურად და რადგან გვაქვს 4 ელემენტი, ესე იგი გვაქვს 4 შტო. ანუ ერთი და იგივეა შტოები და ელემენტები. აი შეგვიძლია აქეთ წრედზეც ცოტა გავვარჯიშდეთ, ისევ იგივე გავაკეთოთ. აქ გვაქვს ერთი კვანძი, რომელიც აკავშირებს აი ამ ორ ელემენტს. შემდეგ ეს არის მეორე. შემდეგ ეს არის მესამე. ხო? ამათ აკავშირებს, თან დავნომროთ 2, 3. შემდეგ ორი წინაღობა გვაქვს აქ დაკავშირებული არის აი ამით, ამ კვანძით, იყოს 4. და ბოლოს ცოტა გაშლილია და განფენილი არის, მაგრამ მაინც ერთ კვანძად ითვლება.
იმიტომ რომ ანუ შემიძლია მარტივად შეგვიძლია ეს წარმოვიდგინოთ რომ აი ამ სადენზე თქვა აქ სადმე რომ მომათავსო შემიძლია გადავადგილდე ყველგან ისე რომ არ გავიარო ელემენტი ესე იგი სადამდეც ეგ შემიძლია იქამდე სულ ერთი კვანძი მაქვს როგორც კი სადმე ელემენტს გადავკვეთ უკვე სხვა კვანძზე გადავდივარ ეგ მთელი იდეა ესეც მეხუთე კვანძი და ახლა მოდი დავთვალოთ რამდენი ელემენტი გვაქვს ან რამდენი შტო გვაქვს ესე იგი ეს არის 1 ერთმანეთთან აკავშირებს პირველს და მეხუთეს ეს არის მეორე მესამე მეოთხე მეხუთე მეექვსე და მეშვიდე ესე იგი გვაქვს 7 ელემენტი კარგი და ახლა მოდი კიდევ ერთ მნიშვნელოვან ტერმინს შევეხოთ და ეს ტერმინი არის კონტური და ახლა მინდა ერთი მნიშვნელოვანი რაღაც განუმარტო აქ ენის მხრივ, ანუ ინგლისურში იყენებენ ორ სიტყვას. აქვთ mesh და აქვთ loop. ერთი დიდი ასოციაცია დავწერე, მეორე პატარეთი არ ვიცი, ამიტომ მოდი ორივე დიდით იყოს. ესე იგი ახლა mesh რას ნიშნავს? ზოგადად სიტყვა mesh-ის მნიშვნელობა არის ბადე. აი მაგალითად ფანჯარაში რომ წერების საწინააღმდეგო ბადე ახლა გაბმული, ეგეც პატიოსნად თავისთვის არის mesh. მაგრამ ელექტრული ინჟინერიის და ზოგადად წრედების შემთხვევაში ერთ კონკრეტულ პატარა უჯრას უწოდებთ mesh-ს. ანუ როცა mesh-ს ვამბობთ, აუცილებლად გულისხმობთ ერთ პატარა ელემენტს. და ამ შემთხვევაში, აი მაგალითად რომ დავუკვირდეთ, რამდენი mesh გვაქვს, ანუ ეხლა ამას უბრალოდ განმარტების გულისთვის ვაკეთებ, რეალურად არასდროს არ გამოვიყენებ ამ ინგლისურ სიტყვებს, ყოველთვის ვიტყვი კონტურს, უბრალოდ მინდა განსხვავება დაგანახოთ ინგლისურად თუ შეგხვდათ, რომელი რას შეიძლება ნიშნავდეს. იმისთვის რომ გავარკვიო ეგ, ანუ რამდენი, კონტური როგორ უნდა შემოვიარო მოკლედ წრედში, რადგან mesh წარმოადგენს ელემენტარულ უჯრას, ესე იგი მაგალითისთვის აი ეს არის ერთი ეგეთი. უნდა დავიწყო რომელიმე კვანძიდან, მაგალითად აი ამ კვანძიდან დავიწყებ, სადღაცა იქიდან. და შემოვივლი რა მიმართულებითაც მინდა შემეძლო საათის ისრის საწინააღმდეგო მიმართულებით შემომევლო და ისევ ვამთავრებ იმ ადგილას საიდანაც დავიწყე. და აი ეს არის ერთი კონტური, ერთი mesh. შემდეგ აი ეს არის მეორე, ხო? დავიწყე მაგალითად აი ამ კვანძიდან და ეს არის მესამე. აი ასე. ახლა loops რაც შეეხება, loop ნიშნავს უბრალოდ რაღაც შეკრულ მართლაც კონტურს. ანუ loop არის სიტყვის მნიშვნელობა სავარაუდოდ იცით. ნიშნავს მაგას. რაღაცა შეკრული ან წრედი ან უბრალოდ მოკლედ ბევრი მნიშვნელობა აქვს, მაგრამ მე მგონი ხვდებით. განსხვავება ის არის, რომ loop შეგვიძლია დავარქვათ ასევე არა ელემენტარულ უჯრას, არამედ მაგალითად აი ესე შემოვიაროთ და ესეც არის loop. ეს არის ერთი loop მაგალითად კიდევ, ანუ ამათაც loop ქვიათ და ესეც არის loop, აი ესეც არის loop და ასევე მთელი წრედიც არის loop. აი ცა კიდევ სხვა ფერი უნდა ამეღო. აი ეს მთელი წრედიც არის loop. ესე იგი, თუ მაგალითად დავინტერესდი პოტენციურად სულ რამდენი loop მაქვს, ანუ რამდენი კონტური მაქვს წრედში, ვიტყვი რომ აი ეს 3 და კიდევ ეს 3, ანუ 6. ესე იგი, სულ ამ შემთხვევაში მქონია 6 loop, ხო? loops. ესე დავწერო. ახლა ამას იმიტომ განმარტავ, რომ ყოველი შემთხვევისთვის კარგია იცოდეთ, მაგრამ რეალურად როცა ვლაპარაკობთ ხოლმე ანალიზზე წრედის და როცა ვაკეთებთ რაღაც დათვლებს და ასე შემდეგ, თითქმის უდიდეს უმრავლესობა შემთხვევაში ვიყენებთ ხოლმე აი ამას, ანუ ელემენტარულ უჯრებს. უფრო მარტივიც არის, არც გვაინტერესებს როგორც წესი თუ რაღაც სპეციფიური ამოცანა არ დაგვიდგა, აი ასეთი კონტურები რა რაოდენობის გვაქვს. უყურებთ აი ამას, რასაც mesh დავარქვით. ასე რომ კონტურს როცა ვიტყვით, რა თქმა უნდა პოტენციურად ესე შინ თეორიულად ორივე შეიძლება ნიშნავდეს, მაგრამ როგორც წესი თუ არ დავაკონკრეტეთ, ვიგულისხმებთ ხოლმე ერთ ელემენტარულ, ანუ ყველაზე პატარაში არ გულისხმობ, რა თქმა უნდა, ეს ვიზუალურად დანარჩენებს შევადარო, უბრალოდ ერთი შეკრული კონტური რომ იყოს, რაღაც გადაკვეთა რომ არ გიწევდეს გზად კიდევ სხვა რაღაც სადენის. მაგას, ანუ ვიგულისხმებთ ყოველთვის mesh-ს, როცა ვიტყვით კონტურს. ესე იგი, ბარემ რომ ჩამოვწეროთ რა სიტყვებიც, რა ტერმინოლოგიაც ვისწავლეთ, ცოტა გამეორებასავით რომ ვქნათ. ესე იგი, ვთქვით კომპონენტები, ცოტა ამას ზემოთ, იგივე ელემენტები. შემდეგ მოდი აქეთ გავაგრძელებ. ვისაუბრეთ კვანძებზე, კვანძი, შტოზე და კონტურზე. კონტური. ანუ ესენია ძალიან მნიშვნელოვანი ტერმინები, რაც უნდა ვიცოდეთ, თუ გვინდა რომ წრედებში გავერკვეთ.